ქვეწარმავლებისა და მღრღნელების მკვეთრი მომარაგების გამო მოსახლეობამ ტელეკომპანია რიონს მომართა გადამღები ჯგუფი ფაქტით დაინტერესდა და პრობლემას ადგილზე გაეცნო. ადგილობრივების თქმით მათ ყოველდღიურად უწევთ ვირთხებისა და გველების გარემოცვაში თანაცხოვრება, ხშირ შემთხვევაში კი მათი მოგერიებაც. რამდენჯერმე მიმართეს მუნიციპალიტეტს და რეაგირების მიუხედავად შედეგი არ არის. აი, სპეციალურ სერვისების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის გიორგი მჟავანაძის განცხადებით შეწამითი სამუშაოები მთელი ქუთაისის მასშტაბით სრულიად უსასყიდლოდ ხორციელდება. აი იქ იყო აი მანქანასთან წინ საზარბაზოსთან იყო მოსული და ცოცხი გამოვიტანე მერე მაგარი ცოცხია ის რო არის რაც დავარტყი და მოუკარი აგერაგდია თქვენც კი ნახულობთ ამას ეს არხი გასაწმენდი და სასუფთავებელი თქვენ თვითონაც ხო ნახეთ ეს რა ხდება აქ და რა ვიცი ფასწაული ამბავი აი უკან კიდე ფიცრების ქვეშ ბუდობს აი გარაჟები აი ესა და რა ვიცი მოვიდნენ ისე კი მოვიდნენ და შეწამლეს ვითომ სადარბაზოც და აი ეს არხი არხშიო თქვენ თვითონ ჩაასხითო რამეო ბაღაყებიო რო დაწყვიტოთო და საშიშია ბავშვებისთვის ყველასთვის პატარა შვილიშვილები მყავს სახში რო შემოვიდეს შემოვა რა თქმა უნდა მაგი კედელზეც ადი ვინ რომელი შობელი გაუშვებს ახლა იმ არხის პირას ბავშვებს იმას ვერ ვიტყვით რომ აი დავრეკეთ და ყურადღება არ მოგვაქციეს ხო ამას ვერ ვიტყვით ნამდვილად იმიტომ რომ როცა დავრეკე მოვიდნენ შეწამლეს და მაგრამ ალბათ არ შველის ეს შეწამლო იმიტომ რომ არხი არის ცუდ მდგომარეობაში ჩვენ თვითონაც გავაკეთეთ ისე რომ არაგაცი და რაღაცა ჩავასხით იმაში არხში რომ ყოფილიყო ცოტა ეს დაცული რომ ყოფილიყავით თელი ღამები არ გვეძინა და არაკანებიც არის ვირთხებიც არის და ყველაფერი უბედურობა არის და უნდა მიხედვა მოწმინდონ რაღაცა გააკეთონ უნდა გუშინ იქეთ ჭრიდნენ ბალახებს აქეთ არავინად გააკეთა არაფერი იმ სახლზე ფლიკი რო ადიო და აქედან უყურებდი მიადგა პანჯარას რომ ვერ შევიდა დაბრუნდა შევიდა პარვალში ის ბავშვებს რო უკვინოს რაღაც ხოლმე საშინელება იქნება სპეციალური სერვისები აღნიშნულ სამუშაოებს ახორციელებს სეზონურად ჩვენ დავიწყეთ აპრილისთვის ბოლოდან სამუშაოების განხორციელება და დღემდე გრძელდება რაც შეეხება კონკრეტულ თქვენ შეკითხვას მინდა გითხრათ რომ ტერიტორია რამდენჯერმე დამუშავდა მოხდა მისი დერატიზაციაც და შეწამვაც მაგრამ ეს აპრიორი არ ნიშნავს იმას რომ საფრთხე იყოს ნომინალირებული და ბოლომდე დაყვანილი ფაქტი მოხდა მინდა ამ ფაქტთან დაკავშირებით გითხრათ რომ ჩვენ უკვე მერამდენად დავიწყეთ დამუშავებული ტერიტორიების ხელმეორედ დამუშავება ამ პროცესს ეს პროცესი უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს და კვლავ გავაგრძელებთ კონკრეტულ მისამართ ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით დღეს მომარაგების შეწამული არის 177.98 კვადრატული მეტრი დამუშავებული და ჩაუტარდა შეწამვა და ინტერატიზაცია ამ პროცესს ვაგრძელებთ. ეხლა ამას დაემატა უკვე კრასანების ძინააღმდეგ განსაკუთრებული პრევენციული ზომები. პროცესი უწყვეტ რეჟიმში ყოველდღურად მიმდინარეობს. ახორციელებთ გაცარებით სამუშაოებს. ეხლა უკვე გადასული ვართ უკვე მეორედ ამ ინტენსიური ძვიმების ნალექის შედეგად სწრაფად წამოვიდა ბალახი, მწვანე საფარი. ახორციელებთ გაცარებით სამუშაოებს რამდენიმე უბანში პერიოდულად დღის განმავლობაში ყოველდღიურად შემიძლია გითხრათ მიმდინარეობს ეს წვანე საფარის ოცალითი სამუშაოები მანდაც გახორციელდა რა კონკრეტულად ობიექტზე რასაც მეუბნებით გაცალითი სამუშაოები ყველავაც გავაგრძელებთ